ვერთები საყოველთაო ახსოვანებას. ჩვენს ეთერში ჩვენი ხალხის ნიჭი ზეიმობს. თქვენ უნდა იდგეთ სცენაზე, თქვენ უნდა დაუკრათ, თქვენ უნდა იცეკვოთ, თქვენ უნდა იმღეროთ, თქვენ უნდა იმრავალჟამიეროთ. აფეთქება მსხვერპლის გარეშე და ქართული ხალხური კეიფი კულისებში. მე გაგიმარჯვებ! საკონკურსო ნომრები, რომლებსაც დიდი სცენა ვერ იტევს. განათებები რო სხვაგვარი დაემატება, რაღაცა დამატებითი შოუს ნაწილები, ელემენტები, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი გამოვა. ჟიურის წევრებს რთული ამოცანა აქვთ. არადა ნიჭიერი ხალხი ხართ. ჟიური 40 ნახევარფინალისტს ასახელებს. თქვენ ვერც ერთი ვერ გადახვედით შემდეგ ტურში. ორშაბათს. მაგრამ მაქვს შემოთავაზება. 22 საათზე. და 10 წამი გაქვთ ზუსტად მოსაფიქრებლად. ნიჭიერი. რუსთავი ორზე.